როგორც წესი ერთი მეგობარი მეორის თავზე არ უნდა გადაახტესო გაგვიგონია თუ რაღა თქმა უნდა ტანმოვარჯიშეები არ არიან დღეს სწორედაც რომ ასეთ შემთხვევასთან გვაქვს საქმე ჩემი სტუმრები არიან სოფია ნოზაძე და ნინა სამხარაძე Davzandı. Bralamazı bir mokredi. Merhaba. Da mobitanet burti da gurzebi. Diye. Ho? Diye. Rokur gaitsani ert urti. Ekha moitsa jer romeli romeli khart. Me var Sofia. Shekha Sofia, shekha Nina. Nina kha. A motrialdit? A Samkharadze Nozadze gavige. Da ekha davitsqot rokur gaitsani ertmaneti. Nina. Teli dghe varjishovdit da es Teli dghe varjishovdit rodis. მეორე დღეა და მთელი დღე ვარჯიშობთ. ეგრე? რა მთელი დღე ვარჯიშობდით როდის? ჩვენ ერთმანეთი გავიცანით დარბაში. დარბაში? რას ლაპარაკობ მართლა? დარბაში გინდა და გეთქვა? აი დარბაზი სულ აი ჭადის სახელი რო დაგავიწყდება კაცო, ხო? და წარმოვარჯიშე დარბაზი დამავიწყდა. ენის წერზე მადგას და ვერ ვიძახი. მოდი ახლა ცალ-ცალკე რა მიღწევები გვაქვს? ნინა, შენ დაიწყე. მე მაქვს 14 მედალი და 1 თასი. მე მაქვს 14 მედალი და 1 თასიო და ტაში არ მესმის. შენ? მე მაქვს 1 თასი და 20 მედალი. ჯამში 34 მედალი გაქვს და 2 თასი. და ეხა ადექი და გაერთიანდით აი ეს ამდენ მედალოსნიანი ორი წალი ადამიანი და ჩვენთვის გააკეთეთ წვილში ნომერი? ია. წვილი აქ არის? ია. ალბათ ამაყაძის ხო? 14, 20 მედალი, 100, 100. სამამ წვილი გამაცანით ვინ არის? ფიქრია ფანქველაშვილი. ფიქრია ფანქველ. აა, თქვენ ხართ ფიქრია ფანქველაშვილი. გამარჯობა, ფიქრია. გამარჯობა. მოგითხარი ამაყად დაჯექითქო. აი, ვიხარე ბერში გამართული რა გენაღლება. როდის ასწრებენ ამდენ მედლებს? ძალიან ბევრს ვარჯიშოვენ. საოცრება. კი, დღეში 8-9 საათი მუშაობ. რას ლაპარაკობთ? და მედლები საძგროვდება მარტო საქართველოსში თუ საძგრებს მიიღმაც? არა, უფრო საძგრებს მიიღმა გვაქვს ჩვენ მედლები ვიდრე საქართველოში. უფრო საძგრებს მიიღმა ვიდრე საქართველოში. აქ ან დაინგრა დარბაზი კაცი. ლაპარაკობ. უბედნიერესია რომ ეს ადამიანები აქ მოგვიყვანეთ ჩვენ. მემდა რომ თემა ქვეყანამ გაიგოს რომ აი ეს ადამიანები 14 მედალი, 1, 20 მედალი, მეორე 100, 100, ძირითადად საძგრებს მიიღმა მოპოვებული ხალხო. აღფრთოვანებული ვარ. შობლები სად არიან? ვინ არის? თქვენ ხართ? სოფიას დედა. და აქეთ მეორე დედაა, ესე იგი ნინასი. გამარჯობა. გამარჯობა. რა დარბაზია ეს, რომ ვიცოდეთ? ეს არის მხატვრული ტანვარჯიშის კლუბი პირველები. ნამბერ 1-ები? ია, ია. Yes of course. Of course. გაიხარეთ, წარმატებები მინდა უსურვოთ თქვენს ბავშვებს, ქალბატონო ფიქრი. დიდი მადლობა. მადლობა. ეხა პატარა ბლიცი მაქვს თქვენთან. ერთდროულად მიპასუხეთ, ხო? მოვიწევი მისას ვერ გავიგებ. ან გავცვალოთ ადგილები, რომ შენ ახლოს იჯდე. გავცვალეთ. აბა დავიწყოთ ეხა. ჩიზბურგერი კეჩუპით თუ მაიონეზით? კეჩუპით. კარგია. დაემთხვა. მესი თუ რონალდო? რონალდო. რონალდო. რონალდო გადაწყდა. მესი. ზღვაზე დასვენება თუ მთაში? ზღვაზე. კარგი იყო. ქერაბიჭები თუ შავგრემანი? ასეთი. შავგრემანი. ჰა? შავგრემანი? არც ერთი და არც ერთი გოგო. ვის გაუგია ეგა? ანუ მე ხა ქერავი იყო ჯობია თუ შავგრემანი როა? ჯერადრია. აა. ჯერადრია. ლესაბარაკო მე 4 წლის რო ვიყავი საბავშვო ბაღში 4 შეყვარებული მყავდა 5 წლის რო ვიყავი 5 შეყვარებული მყავდა 6 წლის რო ვიყავი სკოლაში მივედი და არც ერთი აღარ მიყვარდა მე დავიწყე უკვე სკოლაში კარგი ცოტა გავართულოთ ხო ეხა მონარქია თუ დემოკრატია უცხოთ სიცილ ხარხარი კი ბატონო მივიღე ეს პასუხი არა, არ ვიცი თეგენი, არც მე არ ვიცი. აი, სედანი თუ ჯიპი? ჯიპი. ჯიპი.
Ara, aşkarat ertinayri pasuxebi aqt umetes tsilat, ertinayrat ara aqt pasuxi demokratiaze da monarkiaze. Ertadertia ro shenjer patara khar, kho erti tslit. Ara, tolebi. Tolebi khart, 7 tvit khart patara, 7 tveshi dagetseva ese chagurebnebs aichos, damijere. Ubravt aritsis kaige ro chagure mama is. Tia. Mama aris chagurebani, ubravt aretqoba. Itsodi? Era ki arani. Chagurebania, ubravt. Nu ara charetqo, ari ari mchnevs. Mashase, masashe, gara, mash, ase. Tken tsinashi arian Sofia da Nina. Şen Nikoli მეორე შენ Nikolisagan ეს არის ქართული ტანსაცმლის ბრენდისგან და ეს კი ჩერო არშია ჩერო ბედნიერება ლოკომოკოს ლომი სტუდიაში მადლობა ლომო